საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. ცეცხლსა შესაწველად ხელი შეგამიო ბესიკი ამო. ეს ის არ არის წყალში მდგევარ ცეცხლი მე კიდე არ არის, ბევრად რთული და მძაფრია და არც ნამღერია. მოკლედ განცდები, მაგრამ ბესიკი იმერეთში ეს სულ სხვა ცხოვრებაა. სულ სხვა. თბილისისგან განსხვავებული, თქმა უნდა. მოკეიფე უტარდელი, ასე რომ ქალაქის სალახანა როგორც ასეთი კაცი აღარ არსებობს ახალგაზრდა. სულ სხვა კაცი არსებობს. ეს მიგვანიშნებს იმაზე, რომ ახალგაზრდა კაცს ფოგზას მიცემ, იმას ძალიან ბევრი რამე შეუძლია. ხო, მით უმეტეს ესეთი ნასწავლობის ნიჭის. ბესიკი რჩება, რა თქმა უნდა, პოეტად რჩება, უკვე დღიურები ყველა. იმ წუთში თანამდებობა აქვს, ჩავიდა თუ არა ძმები, ქარიან мама იქ არის, ეს ყველაფერი უკვე ოპოზიცია. ბესიკი უკვე არის პოლიტიკაში, ასე რომ თქო, უნდოდა თუ არ უნდოდა მოახვედრეს, გამოისროლეს იქიდან, ხო? ჯერ დავთარხანა ჩააბარაო. მერე რაღაც მდივან თუ ხუცესობა მისცა, მერე რაღაცა მისცა, მისცა. სოლომონ პირველი ჯერ ცოცხალია. ასე რომ თქო, ასეთიღა და საერთოდ იქ უამრავი გაბაშვილი იყრის თავს იმერეთში ამ დროს. გვარი მთლიანად ესე იგი აქედან როგორღაც იდევნება. ახალი ჩასულია და ბრძოლაში მონაწილეობს და როგორც ჩანს დაიჭრება. რუხის ომში ბესიკი იქ არის უკვე ესა 1779 წელი იქიდან არიან ოსმალები, მთიელები, აფხაზები, ჯიქები. ყველაფერი აქედან ოდიში, გურია, იმერეთი ერთად ეხმარებიან ოდიშის სამთავროს იმერლები და დიდი ომია რუხში. ამაზე დაწერა მერე პოემას წერს ის. ასე კი არა, იქ დაჭრილია და რო ამბობს გიორგი ლეონიძე, რომ ასპინძაშიც ნამყოფიაოდა საერთოდ როცა იყო ლევანის ამალაშიო, იქ მაგათ ომი უცხო, ეს წვილი არ არის, იმიტომ რომ მერე უკვე შემდეგი მეფე იმერეთის დავით მეორე წერს, რომ ბესიკი სისხლით ნამსახური კაცია. წერს იგეს. სისხლით ნამსახურის კაცი, აი როგორც გაიყოს რომ ურვანიშვილი, სისხლით ნამსახური, ეს არ არის მარტო წიგნის კაცი და ბერებთან ერთად აქეთ იქით. იარო და ეს მაგა. ისეთი კაცის არ გამოყენება, როგორც არის ბესიკი და ახალგაზრდა ბესიკი ჯერ ხო რა 28 29 30 წლის არის რა. შეუძლებელია და ბესიკი სანდოა როგორც ჩანს. ბესიკი სანდოა და ბესიკმა ალბათ დიდათ იცის სამყაროც ხო სხვებთან შედარებით და ასეთ საიდუმლო მისიაში ეხება. ირანში, სპარსეთში მიდის. სპარსეთში მიდის დავალებით სოლომონის. მე ამბობდი რომ სოლომონი და ერეკლე ერთმანეთთან სულ ინტრიგებში იყვნენ. ასე და სოლომონს პირობა აქვს მიცემული ერეკლესთვის, რომ რახან მას ვაჟი აღარ შერჩა, მისი ძმიშვილი იქნება მეფე. დავით მისი ძმა არჩილე, ასეთი კაცი ესეც ვახსენე. ხოლო დედა ელენე ერეკლეს, ანუ ერეკლეს შვილიშვილი დაჯდება სოლომონის შემდეგ და მაგრამ სოლომონის ციგვის 50-ისაც არ არის ჯერ. საერთოდ 50-ს ვერ მიაღწია მან. მაგრამ სოლომონს თავის გეგმა აქვს ქართლთან დაკავშირებით. ვახტანგ მეექვსე შთამომავლები ასე დადიან სამყაროში. ალექსანდრე ბაქარიძე რო გითხარით, მამასთან დაიფიცათ ხო მამის ძმასთან რა ქვია. სიკვდილის წინ მე დაუბრუნდები ჩვენ სამფლობელოში დაუბრუნდებიო, ის სპარსეთშია. აგზავნიან ბესიკს სპარსეთში, ალექსანდრე ბაქარისძის იმერეთში ჩამოსაყვანად დროს საჭირო მომენტში, როგორც იტყვიან, ჰოპ და დესანტი ქართლში და ეს მიდის, ოღონდ მიდის როგორც ჩანს საიდუმლო გზით და უხიფათო გზით.
კი არ მიდიან ჯერ ახალციხეში, მე იქიდან ეს ყველაფერი ჩანს. შემოვლით, რაჭით გადავედით ოსებშიო. რაჭით გადავედით ოსებში, ყიზლარი, ასტრახანი და ასტრახანიდან ზღვით ჩდილოეთ ირანში. ოზა 18 დღე მიცურავდიო. იქ ჩადის შირაძი, მაზენდა ყველგან შახსად წარუდგა. ეს წლებია რა, ეს სულ ამბობ რომ ეს წლებია, წლებია, მაგრამ ეს არის ხანგრძლივი ექსპედიცია და მოყავს იმერეთში ალექსანდრე ბაგარის ძე. ალექსანდრემ რამდენიმე ინტრიგა ეცადა ქართში, მაგრამ რაღაც არ გამო, ანუ ეს ამბავი არ გამოვიდა, ისე როგორც არ გამოვიდა ერეკლეს თქვა რაღაც ერთგვარი საიდუმლოსი, რომელიც ჩვენ მხოლოდ ხატრული ნაწარმოებიდან ვიცით, რომ ნეტა ლევანი ყოფილიყო იმერეთის მეფე, ესე დაეგეგმათ, მაგრამ ამასობაში მოულოდნელად მოკვდა სოლომონ, დავად გახდა და მოკვდა რაღა მოულოდნელად, უყურებდნენ, ჩავარდა 59 წლის იყო თუ არ ვიცი. ბიჭები არ დარჩენია იმ უკან შვილის გარდა, როგორც ვიცით, და შეპირება შეპირებაა, ხო, რა ქვია, ესე იგი ძმის შვილი უნდა დაждდეს ტახტზე, დავითი. ამას მე სოლომონ მეორე ქვია, დავითს. დავითი ამაზე 12 წლის, მაგრამ ბიძაშვილი, აი ეს დავითი, რა ქვია, მეორე დავითი, ის არის 29 წლის, ის ბორბის თბილისიდან, ის რომ ერეკლესთან დავშეფარებული, ისე რომ არაფრთხილებს დავით ძველ მოკავშირეებს და იბრძვის იქ და იმერეთის ტახტს დაიჭერს. აი მისი ცოლია დედოფალი ანა, დედოფალ ანა ზედდა. ეს ბესიკისთვის სასიხარულო ამბავია, მისი ძველი რაღაც კავშირე, მაიას შვილი არის იმერეთის დედოფალი, უკეთეს რა უნდა, იქ ბრძოლებია, ესენი 4-5 წელიწადს გაატანენ იქ. მერე უკვე მაინც ერეკლეს ოჯახი იმარჯვებს და დავითი სოლომონ მეორე გახდება. მერე ის ცოტა ხნით წაართმევს, მაგრამ ცოტა ხნით. ანა დედოფლის ისტორია დრამატული და საინტერესოა, იმიტომ რომ სოლომონ მეორეს მემკვიდრე შვილი არ ყავს. და ერთადერთი მემკვიდრე გამოსაჩენი რჩება სწორედ ამ დავითის და ანას ვაჟი კონსტანტინე, ვისი მეფობასაც ეს რუსებს თხოვს და საერთოდ ამ ეს კაცი დავით მეორეა რა, რა ქვია, ასეთი ნაციის და დიდ ახლო ურთიერთობაში უნდა რომ შევიდეს რუსებთან, გადამწყვეტ კარგ ურთიერთობაში, ასე რომ ვთქვათ. ერეკლე უცნაურია, ეს ამბავი იმერეთით დაიწყო რუსებთან, აი ამ დროში ურთიერთობა რა, ამ ეპოქაში იმერლებმა და სოლომონმა დაიწყო. მერე ისე მოხდა რომ ერეკლე მეტი შეძლო და ეს ტრაქტატი დადეს ხო პოციონკიდან. დავით მეორე ამბობს სოლომონის ამას ცდილობდა, რომ ისეთია ტრაქტატი, როგორც ქართლელებთან გაქვთ და კახენებთან, ჩვენთანაც დადეთ და მეტი ჩვენ ვართ ოსმალეთთან ომის წინა ხაზზე. ისინი უფრო იქით და იმერეთი იმათ უფრო აინტერესებს, მართლა სულ რაღაცა ოსმალებთან არის ომები ხო იმ ეპოქაში. ადრე უყვებოდი რომ თეიმურაზ მეორეს ჰქონდა საიდუმლო გეგმა, რომ ირანი არეულია და ჩვენ შევარდებით და თქვენთვის საჭირო კაცს გავს. იქ არ მოусმი, იქ ეხა გადატრიალება ძალკე იყო, ეკატერინე უნდა მოსულიყო, დაემთხვა ბევრი რამე, ელისაბედ პეტრეს ასულის სიკვდილი, ესეთი რამე. ის არ გამოვიდა და ეს იმერეთი პირდაპირ გამა, ეს რუხის ომის ოსმალებთან ომია ხო. რა ქვია, ნუ მე ეს 5-6 წელი გადის და დავით მეორეს დიდი, ესე იგი პატივისცემა ჰქონდა ბესიკის. ამ დროს ჩვენ უკვე ვიცე უნდა ვიცოთ, რომ ბესიკი აღარც ღარიბი, უქონელი აზნაური არის, გამოგდებული მამიში. ბესიკს თავადობა აქვს უკვე მიღებული, დიდი ნდობა აქვს. კაბაშვილები ყველანი თავადები არიან იმერეთში, იქიდან წამოსული ხალხი და ბესიკი ეხვევა დიდ ელჩობაში რუსეთთან. დიდ ელჩობაში. ის ერთი ხო მოლეული აქვს რა, ეს პარსეთის ამბავი. ის დიდი ამბავი. ეს აი ხე მინდა ისე გიორგი ლეონიძე ვახსენო, მაგრამ ბარემ ამ მოკლედ ვიტყვი ამის სევდიან ამბავს. მოსკოვი, პეტერბურგი და მე ეს სამხრეთი პოტიომკინს ევალება უკვე. მალარასია, ოსმალეთთან ომები, პოტიომკინი ეც არ არის ასაკოვანი კაცი. ხა ბესიკი 40 მიტანებული კაცია, როცა ამ რუსულ ელჩობას იწყებს და პაძიომკინს ევალება, რასაც ეგენი დღეს მალარასია, ანუ ჩვენ უკრაინას როგორც აი ხა ეს ომი როა და მალარასია, ეგ არ არის უკრაინა, იცით, და
კრემენჩუკში ზის, ამან შექმნა შავი ზღვის ფლოტი, აი დღეს ასეთი სალაპარაკო, თუმცა იქვე დაეწვა მერე და განიცდიდა და წერდა რომ გადამაყენე, გადამაყენე. მაგრამ დიდი ენერგიის კაცი ხო იცი და ციკლოპი მეტსახელად ეკატერინეს ყოფილი პაური და საყვარელი. აი სამხრეთ სიმაში, აი მე რომ ვარანცოვზე ხო, ვარანცოვამდე იყო პატიომკინი, ვინც ამას იკავებს. მოლდოვის ოფიციალური გამგებელია ფაქტიურად, რა მოლდოვა მაგ დროს შედის იმაში რა. და დაქრის აი ამ ტერიტორიაზე ეს უკრაინა, მოლდოვა, ისა და ბესიკიც მასთან არის ასე ვთქვათ შტაბში როგორც ქართველი მომლაპარაკებელი და თხოვნა ბესიკისა რაც მოდის იმერეთის და ამ დროს იმერეთში გადატრიალებებია, მაგრამ ეს აქ არის, ხო? უკვე მოდის მეორე დავითი, ანუ სოლომონ მეორე, ხო? 12000 ჯარისკაცს დაპირდაო და ამა თუ თქვენ ჩავწევთ ოსმალებს ბოლონ, თუ თქვენ ის იქნება, ეს არის მთავარი, რომ ესენი გავწიოთ ეს იმერლებს და ჩვენ თქვენ პარველობაში, იმიტომ უყურებს ეს პატარა ქვეყნები, იგი მოლდოვა, ესა ჩარჯი და ეს დადის და მოლაპარაკებები აქვს თურქებთან, წლები გრძელდება ესეთი ამბები, ეს მოდიო და ასე ხდებიან ქალაქი იასაში, იასა, ნუ იასი ქვია. ქალაქი ცუდი, ჭაობები შემორტყმულია და მაგრამ რუმინეთში მეორე ქალაქი ხეს და ამიტომ ესეთი ესე იწრება და იქ არის პოტიომკინი იასაში და ბესიკიც იქ არის. იქ მარტო ისინი არის ერეკლეს ეს სულხან თუმანიშვილი ვიღაცები არიან, ქართველები ასე არ არის, გედევანიშვილი ცხოვრობდა ერთი მომკლამის ჰავამ იძახდა, მოკლედ არ არის რაღაც სათვისტომოს ტიპის რაღაცა, მაგრამ ესენი ყველა თავით იქ მერე კათალიკოსის ეხმარებოდა რომ პოტიომკის შეხვედრო და იმის აფხაზეთის აკვე მალაკი რავი. ბევრი ამბებია რა ეს. იქ მოკვდა უცფად ზამთარში, იანვარში 51 წლის. აი ეს უცფად. არც როგორ ამბობენ და იმავე წელს შემოდგომაზე მოკვდა მალარიით და იმით ანჯული მერე ფილტვების ანთებით პოტიომკინი რომელიც იასთან მოდიოდა უკვე ამ უკრაინის ხარ ნიკოლაევში და გზაში მოკვდა სტეპში ვეღარ ატარეს და უცუდათ იყო. ანუ ადგილმა ასე ითვლება რომ ადგილმა კლიმატმა ყველაფერმა ცუდა და ეს ჯამთელობა და ბერს დადიოდა და საერთოდ გადაყლილი იყო, იმიტომ რომ მთლიანად ამ სახელმწიფო საქმეში იყო ჩართული, თან წერდა, წერდა, სულ წერდა, რასაც იგებდა საქართველოდან, იმაზე ყოველთვის აკმას ხმა და ლექსი და სხვა საკითხია რომ დიდი შეფარვით ეს მისი ტექნიკა იყო, ეს ზმები, ზმები აი ეს რომ აკეთებდა რა. მოკვდა იქ უშვილძიროდ. ნათქვამი ჰქონდაო აი იქ წერე დავით რექტორის და იმების ისინი ასე. ნუ მე ცოლს არარას დროს, მე ცოლს არარას დროს. ასეთი კაცი იყო. საერთოდ ცოტას დარჩათ მაგათ შთამომავლები ამ ტიპის ადამიანებს იმ ეპოქაში ხა. ზოგი კი მიდიოდა საბეროთ და უკვე იმაში გადას, მაგრამ ეს სრულიად სამოქალაქო კაცი იყო რა, თავის ყოფით ცხოვრებით. ამიტომ ის ახალგაზრდობის ზღაპრები, რასაც რაგზასაც დაანახებ, ეგეთ ახალგაზრდა კაცს ასე ნასწავლდა, როცა უკვე ასე წამგებიან პოზიციაშია ოჯახის გამო, პოლიტიკის გამო, იმის გამო, მეთარე ეგონათ და კაცმა პოტიომკინი რო არ მომკვდარიყო და რა ქვია, ბესიკი არ მომკვდარიყო, თითქმის შეთანხმებული იყო ეს 12000 რუსი, ასე ასეა ეს. სარაქ მე ეს რა თქმა უნდა ჩავარდა და 20 წლის მერე მოვიდნენ და პირდაპირ დაიპყრეს იმერეთი, თუმცა აი ამ ანას სხვა იმედი ჰქონდა. ეს ძალიან ესეთი უბედური ისტორიაა, რომ სოლომონ მეორეს რაღან არ ყავდა მემკვიდრე. ითვლებოდა რომ ეს ანას და დავითის შვილი კონსტანტინე არის მემკვიდრე და მუხურის ციხეში ყავდა გამოკეტილი. დავითი საერთოდ იქ მოკვდა რომ გაიქცა, ახალციხეში მოკვდა და ანა იყო ძალიან ისე ხო ეს ქსნის ერის თავის ქალი იყო და უხ ეს სხვა ის არის კიდე რაღაცა რო გითხრათ, აი ეს კაუჩი და ეს იმდენი ქნარო ხომ მტერი იყო ეს სოლომონი ამან. მაინც იქიდან წამოასვენა და ჯრუჩი დამარხა. მე ერეკლესთან მოვიდა მიუხედავად იმის ამ რაღაც ოპოზიციურო, ანუ მის შვილიშვილს ებრძოდა. ერეკლემ შეინდო, მაგრამ მამულები მიცა აი სადაც ვერ თუ ჭალა და ეს გეცამი და ის არის იქ სასაზღვრო ცუდ ადგილში მისცა მამულები და ეს ქალი მარტო დარჩენილი შვილი ციხეში გამოკეტილი და გოგი აბაშიძე მოდიოდა და უწავდა ჩემიაო ასეა მე და არ ჩერდებოდა და რუსებს წერდა სულ აი მიხვდით ეს რუსები უკვე ეს არის რა ხო და ერთ დღეს მოუხდა თვითონ მეფე სოლომონი მაგრამ ანამ გაუწია თავის ხალხი წინა აღდგო და ტყეში შეასწრო და სურამამდე ირბინა და იქ უკვე რუსები უკვე 1802 წელია უკვე რაღაც ბესი სურამში რუსის კაპიტანს და შეიყვანა იმან და მეორე პეტერბურგი და
ეხვეწებოდა რომ აი ამ სოლომონი არ იყო რუსების მოხალხე ჩვენ ვიცით სოლომონმა თავი დადო რუსების წინააღმდეგ როგორ უნდა მაგრამ ეს ტიპები აი ესე მოქმედებენ ჩემი შვილი მემკვიდრე ოღონდ ჩემი შვილი მემკვიდრე და ეს აქვთ ეს ფეოდალური ის რომ ჩემი შვილი მემკვიდრე და გამოაცხა არ უკვე არის ალექსანდრე პირველი რუსეთში რა იგაც დიდი ისინი ამო აი ეს ხატების გაგზავნა გამოგზავნა თხოვნა და ჩაიყვანეს იქა დედოფლის ტიტული ჰქონდა პოლონდე წმინდა ანა დააბნიეს და სოლომონის ამბავი კი იცით ისიც უცხოობაში რუსებთან ომში დაბრძოლაში და ანას რა მისი შვილი კი გახდა გენერალი კონსტანტ ო რუსების და იმერეთი ბოდიში იმერეთის ისე დაიფხრეს კოხთათ რომ ამათი სალაპარაკო სად გაიყო ამ უბედურებს ეგონათ რომ რაღაცა პირადი რა ქვია ოჯახური შტოსთვის რაღაცას აკეთებს ესეთი ანას ბედი საერთოდ ბესიკი კი ამ დროს უკვე კარგან ხრეს კუდარია მაგრამ არის ეგეთი ამბავი რა თქმა უნდა აბრალებენ დაავად მე არ ვიცით ჩვენ მაშინ ეს ექიმობა ხო ძალიან პირობითი რამე ახლა და იქ მაინდამაინც არა მგონია ფრანგი და ინგლისელი საუკეთესო ექიმები ყოფილიყვნენ იასაში ხო პოტიომკინი კი იყო და იმას კარგი ყავდა ყველა ყოველს მაგრამ თვითონაც რაღაცა ესე მოკვდა აი და ყველება ყველებით ამავე ვეღარ დადგა ფეხზე და მინდორში მაგრამ არა ეს ბესიკიდან ერთი ათი თვის ანუ იმავე წელიწადს ოღონ წლის ბოლოს მოხდა ეს იმიტომ უკვე რომ მოდიოდა იქ აი საინტერესო ამბავი აქ რა არის ხა რომ გიორგი ლეონიძე ამ წიგს ამთავრებს ბესიკი რომ მიდის თბილისიდან და ეს არის ნახევარი ანუ ბესიკის ცხოვრების მეორე ნახევარი არის არანაკლებ მაგარი კიდე უფრო საინტერესო რა თქმა უნდა და ისეთი რა ქვია პირველი 10 წელი და დაირა და დოლგარმონი როგორც ზაკარია ჭიჭინაძე ამბობს ეს მარტო ეს არ არის ჩვენ ხვდებით და აქ დიდი პოეტის ამბავია ხო მაგრამ იქ უკვე პოლიტიკაა ეს როგორი კაცი იქნებოდა 20 წლის მე 1810 წელს ხო საინტერესო 60 წლის იქნებოდა აი ახალგაზრდა კაცი იქ ნაწერებიც იპოვეს მისი მე იქ უამრავს წერდა უამრავ ყველა ჯერსეთი სულ წერდა იმიტომ რომ ხელობითაც უკვე დიპლომატი იყო და წერდა და აი მაშინ. საქმე არის ეს რომ გიორგი ლეონიძე სულ სხვა ესეში რომელიც ასევე ბესიკზეა რომ ამბობს რომ ესო მე რაც გამოვეციო არის ნახევარი. ანუ ამაზე უშო 40 წელიწადი მუშაობდა კაც. ეს არის ნახევარიო, მეორე ნახევარი მზად მაქო. მაგრამ გამოცემაზე ანუ ეს ერთად უნდა ყოფილიყო. უარი თქო იმიტომ რომ ერთი ეპიზოდი მაგ დასაზუსტებელი რომელიც არის გადამწყვეტიო ჩემი აზრით და ჯერ ვერ მივაგენი ამ დადასტურებას საქმე რა შეხ ეს არის ბესიკის სიკვდილის მიზეზი მეო ერთხელ ესეთი კომუნისტების ერთი პოეტი იყო თუ წერალი რუსები ოლგა ფორშ წერალი და სადღაც ეგ მოსკოვში თუ ლენინგრადში შევხვდიო და ლაპარაკობ და წვრილად მეკითხებოდა რაზე მუშაობ. და მე უთხარი რომ აი ესე ქართველი იყო პოეტი, დიპლომატი, იასაში მოკვდა ესა ისა. ხო და დაფიქრებით მის მინდა და ბიჭო ახალგაზრდობაში მაქო ვიღაცა ფრანგი დიპლომატის მემუარები წაკითხო, ხო და ავტორი არ მახსოვს ისია. და იქ მაგ წაკითხული ესეთი წინადადებაო რომ ჩემი იასაში ყოფნის დროსო ქართველი დიპლომატიო მოწამლეს რომანული სიტუაციის გამო რაღაც სასიყვარულო ისტორიის გამო ა ხო და ამ ეპიზოდმა ისე იმოქმედაო ჩემზე ვინღამ საკუთარ დავიძინეო და დავიწყე ამის ძებნაო რომ სადმე მივა ეხლა რა დროა მაშინ წარმოიდგინეთ თქვენ კომუნისტების დრო ხო და რა ჩაგედი მე ვერაფერი ვერ ვიპოვე ამისო და მე ფიქრობს რომ შეიძლება ეს საერთოდ თურქების მოწამლული იყოს და არ იყოს ეს რომ თქვა რომ იმასაც ახლა ესე ზეპირად ხალმა მომიყვა ბავშვობაში წიგნი წავიკით. ხმით, მაგრამ აი ამის გამო რომ მე არ ვიცი ბესიკის სიკვდილის ნამდვილი მიზეზი, იმ მეორე ნაწილს ვინახავ. სადაც ეს შენახული რომ გამო მე მგონი ხა შესაძლებელია. ეს ამბავი გიორგი ლეონიძეს უწერია თავის ნარკვევში რუმინეთში მოგზაურობის შესახებ. სადაც მიდის ვითომ აი როგორც საბჭოთა წერ და მიდის რომ ბესიკის საფლავი ნახოს. ეს არის ეს ძალიან დრამატული ისტორია თავისთავად დრამატული როგორ მას ესეთ ჩეული ლაღად და იმათ უწერე მაგრამ ეს მიხვდები ეს რაკაცია გიორგი ლეონიძე და რო ჩადის იასაში სხვათა შორის იქ არქივებში ძალიან იოლად პოულობენ ეს არცეძებს ეს თხოვს რომ აი აქ იყო იმათ არიციან არაფერი იქაური ადგილობრივი ხო ეს პოეტები უკვე ეს კომუნისტური რუმინეთი რაღაც არ ხო შეიძლება შეიძლება სულ არის არიციან მაგრამ ორ სამ დღეში
არქივიდან მოაქვს პასუხი, რომ ზუსტად ვიცით, სადაც მარხია. და მიყავთ, თუ ავსდები, აქვე ვინერის ტაძარი. საკურთხევლიდან 6 ნაბიჯი მარცხნივ ეუნები მოაქვს ქაღალდი. და ესენი შედიან. ნახა იმან, ნუ პირველი ვინც ასე ნახა ეს წაპლავი ამდენს, მე იყო თვითონ გიორგი რა. დემთა ეს 6 ნაბიჯი გადავთვალეო და ვეღარაფერ ვეღარ თქვიო და უცბად დაუცხეო რომ მოდით მიჯნურნო შემიბრალეთ და ეს ლექსი ბოლომდე უთხარიო და ბოლომდე 100 ციცოცხლეო რომ თქვიო ეს რა როგორც არის რა და დანაცარებო ბოლოს და ამოვისუთქე ეს რუმინელები მიყურებენ რა რა და მე ვთქვი არაო მაგის ლექსი ვთქვიო ამის ასეთი ეპიზოდი აგერ აქვს რა თან ძალიან ნეიტრალურ და რბილად მოყოლები ხო და იმ გაჭირებულს რაღაცა ხო ვიცით როგორც არის და არისო უბრალო კაცი ასე ვთქვათ ისე ვთქვათ სხვანაირი კაცი ხო და ეს კიდე ბოლომდე ზდევდა და აღარ ვიცი მე ასეთი მე ვშდიდათ ვერ ვერყვი და არც ის ამაკ ეს კაცი ძახის გამზადებული მაგ მონოგრაფია აკლია მარტო ბოლოს და ამ ეპიზოდის გამო მე იმას მეორე ნაწილს არ იმაშველი. აკვირდა ეს არის ნახევარი. ჩვენ მე მოვხევი ახლა ეს წიგნი მოვხევი. მეტი ხარაფერი არ მეთქვი ახლა. თვითონ ბესიკს მე იგებენ აქ საქართველოში რა თქმა უნდა ბესარიონი მომკვდარა სხვა არის ამ მინაწერებში ბესიკი მომკვდარა ბესა ე და უშვილძიროთ და რამსი შორეს მომკვდარა და ყველა იძახი კინა კინა მაშინ არ არის და მალარია და რაღაცა უკვე მაგრამ ეს საიდუმლო როგორი კაციც იყო აი რაღაცა ისე ამკვდარი ანუ რაღაცა ეს დატოა რაღაცა პატარა ესეთი რაღაცა რომ ადამიანმა მთელი სიცოცხლე იკულია ეხა ესეთი რამე არავის არა ახლა ასე სტრიკონსტრიკონ თელი ეს ეპოქა აი ჩანაწერი მინაწერი გადანაწერი გადმო ეს არის სასწაული ნამუშევარი ეს არ გავს საერთოდ აკადემიურ და სამეცნიერო ნამუშევარს მაგრამ სამეცნიეროა უბრალოდ მეცნიერის დაწერილი არა ხტი ეს თქვა რაღაცა შეიძლება რაღაცა ეს სისულე იმიტომ უძირფასესი რაღაცაა და უბრალოდ მარტო იმას კი არ ვიკო ბესიკი ვინ იყო თვითონ ეს ვინ იყო გიორგი ლეონიძე ეს იფიქრა ამ კაცმა რომ ეს უამრავი რამოა ჯერა მარტო ასე რა მოგდადიო და მოგონებებს იწერდა ხო ეს ვიცით ყველა ამას ასწაულებს აკეთე ეს თვითონ დარჩა და გაირკვა რომ ნახევარი და მეორე ნახევარიც მაქვს აგერ წერია უბრალოდ სანამ იმას ხო ნუ ეს ალბათ ხელნაწერი გადაბეჭდილი გამზა როგორც იყო მაგრამ ეს არის 60-იან წლების 50-იანის მიწურულს ეს დააწერები და რაღაცა ხო ეხა წავიკითხე იქ უკვე ბიუსტი უდგას ბესიკს იასაში და ეს არგია ალბათ თვითონ კი გაეცინებოდა თუ ეცინებოდა ხოლმე საერთოდ იმიტომ რომ ეს დანაცარებოს აშენენ სიტყვა ადამიანი თითქოს ხო ყველაფერს მიაღწი აი რა რატკივილიც ქონდა რომ არ ატარებდნენ იქ რომ შენ უმცროსი ხარ ჩვენ დიდები ვართ ხალი როგორ უნდა შეგიყვარდეს რა ქვია იგივე ადრე გიტარაზე რატო უკრავ მე რატო ვერ უკრავ აი რაღაც ამ დონის რაღაცებში იყო მთელი ცხოვრება და მეორე ნახევარი მიუხედავად სიტუაციის მაგას შეძლო და აი რა ქვია დღეს მაქვს ვარ რეალიზაცია ხო და პოეტათაც დარჩა და საქმეც აკეთა ხა ჩვენ თქვა რომ რუსებს რატო ელაპარაკებდა აგზავნი და მეფე და ელაპარაკებოდა გასულ ეგეთები გაუგზავნიათ თვითონ დარბოდნენ აი ესეთი ამბავი ამ ბესიკის ამბავი მეორე ნაწილს რომ ნახავთ მეორე ნაწილი მე რეკ